თუ რესტავრაციისა და მეჩეთის გაფართოვების შემდეგ მრევლი მაინც არ დაეტევა სახელმწიფო არის მუსლიმი თემის გვერდით, ისინი მეჩეთსა და მედრესესაც ააშენებენ. ასე გამოეხმაურა დღეს სრულიად დასავლეთ საქართველოს მუფთი ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის იდეის გადადების საკითხს. ბეგლარ ქამაშიძის განმარტებით სახელმწიფო მუსლიმ თემს გვერდით უდგას, რასაც ისიც მეტყველებს, რომ მათ რეზიდენცია და მედრესეს შენობა გადაეცათ, რაც ხელს შეუწყობს ახალგაზრდების ტრადიციების მიხედვით აღზრდას. მუსლიმი მრევლის გვერდით დგომა დღეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარემაც დაადასტურა. არჩილ ხაბაძის განმარტებით მათი მოთხოვნა ყველა მიმართულებით დაკმაყოფილდება. მისივე თქმით, მეჩეთის გაფართოვებასთან დაკავშირებით საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს, თუცა მას კულტურული ძეგლის სტატუსის არსებობის გამო განსაკუთრებული სიფრთხილით ეკიდებიან. მთავრობის თავმჯდომარის განმარტებით პროექტი უახლოეს მომავალში იქნება და დაიწყება სარეაბილიტაციო სამუშაოები. არჩილ ხაბაძის თქმით, გაფართოვებისთვის სავარაუდოდ მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. რესტავრაცია მეჩეთის და გაფართოვდება ის გამოლაგდება ის ადგილი, სადაც არის დღეს რესტორნები და გაქირავებული არის ფართები. თუ კიდე ერთხელ არ დაეტევა მრევლი, სახელმწიფო ყოველთვის არის მუსლიმი თემის გვერდით და ვიზრუნებთ მომავალში ღმერთით, თუ საჭირო იქნება მეჩეთსაც ავაშენებ, თუ საჭირო იქნება რა თქმა უნდა კიდევ მედრესესაც ავაშენებ ღმერთით. მუსლიმი მრევლის მოთხოვნები მაქსიმალურად დაკმაყოფილდება ყველა მიმართულებით. საჭიროების განსახორციელებელია ჩვენი ცენტრალური ჯამის, ორთაჯამის რეკონსტრუქცია, გაფართოება. მინდა გითხრათ, რომ ამასთან დაკავშირებით საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს და უახლოეს პერიოდში მიგეხსენება ძეგლია კულტურული მემკვიდრეობის ძალიან სკრუპულოზური და დეტალური ასე ვთქვათ დაპროექტება ჭირდება. ამ ყველაფერს უახლოეს პერიოდში დავდივ და დავიწყებ იმ ნაწილის შემოერთებას, რომელიც რა თქმა უნდა ის პროექტი სამუფტოსთან შეთანხმებული იქნება.